გადავდივარ პირველი ნაბიჯის აქციაზე. მე-17 პერიოდში გვაქვს ძალიან ორმაგად სასიამოვნო საჩუქარი, როგორც წესი და ამაში ჩვენი ლიდერები და ჩვენი ჯგუფის ხელმძღვანელები დამეთანხმებიან, საქართველოში ყველაზე მიმზიდველი საჩუქარი ახალი კონსულტანტებისთვის და ახალი მომხმარებლებისთვის ყოველთვის არის სუნამო. ამას მოწმობს რეგისტრირებულების რაოდენობა, ამას მოწმობს პირველი ნაბიჯის შემსრულებლების რაოდენობა იმ პერიოდში, როდესაც საჩუქრად არის გამოცხადებული სუნამო და სწორედ აი ესეთი აქცია ცხადდება ეხლა. ეს არის ძალიან კარგი აქცია იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი მოზიდოთ სწორედ ამ ორი კვირის განმავლობაში. ყველა ის ახალი კონსულტანტი, რომელიც დარეგისტრირდება 29 ნოემბრამდე, უნდა გააფორმოს და გადაიხადოს აუცილებლად 29 ნოემბრამდე 75 ლარის და 99 თეთრის შეკვეთა. ამ შეკვეთაზე, რა თქმა უნდა, ის იმოქმედებს 20%-იანი ფასდაკლება, როგორც რეგისტრირებული მომხმარებლისთვის და თუ კი შეკვეთა იქნება გადახდილი 29 ნოემბრის ჩათვლით პერიოდში, მომდევნო პერიოდში, ანუ 30 ნოემბრიდან მინიმალურ 45 ლარიან შეკვეთაში გამარჯვებულს, ანუ აქციის პირობის შემსრულებელ ახალ ბედას ჩაუჯდება საჩუქრად აი ეს მშვენიერი სუნამო, მომდევნო კატალოგის სიახლე, ეს გახლავთ სუნამო ელესარი, რომელსაც მოყვება გულსაკიდი სვაროვსკის გულსაკიდი, ეს არის ნამდვილი სვაროვსკი, თითოეულ ამ გულსაკიდს თან ახლავს პატარა კოდი იქნება მითითებული, რომელსაც თავისუფლად გადამოწმებთ სვაროვსკის საიტზე და ნახავთ, რომ ეს ნამდვილი სვაროვსკის გულსაკიდია. გარდა ამისა, აქციაში მონაწილეობა შეუძლიათ არა მხოლოდ იმ ადამიანებს, რომლებიც 16-დან 29 ნოემბრამდე დარეგისტრირდებიან, არამედ ყველა იმ ახალ ბედას, რომლებიც დარეგისტრირდნენ წინა პერიოდებში, მაგრამ აქამდე შეკვეთა არ გაუფორმებიათ. ასევე პირველი ნაბიჯის შესრულება შეუძლიათ და აუცილებლად უნდა შეასრულონ იმ ახალ ბედებმა, რომლებმაც პირველი შეკვეთა გადაიხადეს წინა კატალოგში, მე-16-ში, მაგრამ იყო ნაკლები თანხის, ვიდრე პირველი ნაბიჯი და სასტარტო პროგრამის პირობის თანახმად მათ ჩაეთვალათ საცდელ ნაბიჯად წინა პერიოდი. თუ აქვთ სურვილი, რომ სასტარტო პროგრამაში განაგრძონ მონაწილეობა, აუცილებლად უნდა შეასრულონ პირველი ნაბიჯის პირობა სწორედ მიმდინარე მე-17 პერიოდში. თვითონ სუნამოს ფასი კატალოგში ხედავთ, არის 106 ლარიანი სუნამო და სულ რაღაც 76 ლარიანი შენაძენისთვის ღებულობენ ახალბედები ამ საჩუქარს.